მოგესალმებით, იწყება ლიგა 1-ის მე-15 ტურის ბორიგი დაპირისპირება, სადაც ერთმანეთს შეხვდებიან კრისტალ ბეთქტანისი და ანაკი. გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობებს. კრისტალ ბეთქტანისი ნომერი 7 ზურაბ მაკარაძე, ნომერი 10 დავით მაკარაძე, ნომერი 3 რამაზ გიგლემიანი, ნომერი 23 მინდიაშ კუბულიანი, ნომერი 18 ბონდო ბერიძე, ნომერი 11 ნადიმი კახაძე, ნომერი 8 ირაკლი მესხია, ნომერი 6 არჩილ კელიხაშვილი, ნომერი 77 ერეკლე ხვისტანი, ნომერი 4 თეიმურა ზექიზაშვილი, ნომერი 1 გაგა ძიგუა და ნომერი 22 გიორგი გოგობერიშვილი, ანაგი ნომერი 1 გიორგი ჩხვედიანი, ნომერი 17 ალექსანდრე შენგელია, ნომერი 9 გიორგი ბოჭორმელი, ნომერი 11 გიორგი ლუკავა, ნომერი 77 თორნიკე ბახტაძე, ნომერი 13 ნიკოლოზ მაისურაძე, ნომერი 18 ლაშა ხომასურიძე და ნომერი 23 ზაზა გობახიძე. მათ შემსახურებიან არბიტრები გიორგი ვადაჩქორია და დავით ბუთიაშვილი, მატჩის დელეგატი მერევ ნადირაძე. წარმატება უსურვოთ ორივე გუნდს. Ich
მიმდინარეობს პირველი ნახევრის მეექვსე წუთი. Dura, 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 dura
Momentate. Ja, dann bin ich.
Первый нахерист до сулевом. Ორ წუთზე ნაკლები პირველი ნახევრის დასრულება.
მიმდინარეობს პირველი ნახევრის ბოლო წუთი. Троа მოიწურა, როგორც კი დატოვეს გუთი მოედნის ფარგლებს, დასრულდება პირველი ნახევარი. Oh, my God.
ავტოგოლი გადის ანაგის კარში. კარში. Luca, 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 Lu
Vai,
ძირითადი დროის ამოწურვამდე. ხელის გარეშე. Ma che ne è? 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 Ma che ne è?
Oh,